ეთერში ახალი 12-ზე ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე ცეცხლის ახალი კერა დაჩნდა. ხანძრის ლოკალიზებას მთელი ღამის განმავლობაში ვერტმფრენები ცდილობდნენ კახეთის სამაშველო სამსახურებთან ერთად ოპერაციაში მონაწილეობას იღებენ თბილისიდან ჩასული სამაშველო სამსახურის თანამშრომლები. ხანძრის შედეგად 1000 ჰექტარზე მეტი ფართობი დაიწვა, მათ შორის საძოვრები, მწყემსების დროებითი საცხოვრებელი და ფერმა. რა ვითარებაა ახლა ნარძალში, სადაც ტიფის გამო ჟურნალისტები არ დაიშვებიან? ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ვთავთ მადონა ბატიაშვილს. მადონა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ხანძრის ახალი კერა გუშინ 15 საათისთვის დაჩნდა. საღამოს ხანძარი კიდევ უფრო გაძლიერდა, რის გამოც დაცულ ტერიტორიაზე კვლავ დაბრუნდნენ სამაშველო სამსახურის ბრიგადები და ვერტმფრენები. ხანძარი საღამოს 8 საათზე კიდევ უფრო გაძლიერდა. ჩვენ გვიან ღამემდე ვიმყოფებოდით პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე და ვხედავდით მთებიდან, როგორ ამოდიოდა კვამლის საკმაოდ დიდი ნაკადი. ამ წუთებში ვაშლოვანის პარკში სამაშველო სამსახურები ხანძრის ჩაცდობას კვლავაც ცდილობენ. დედოფლისწყარო სამაშველო სამსახურის მორგე ოპერატორმა შოთა ქადაგიძემ განაცხადა, რომ სამაშველო ბრიგადები ამ წუთებშიც იმყოფებიან პარკის ტერიტორიაზე. ქადაგიძემ მეცხრე სატელეფონო საუბარში აღნიშნა, რომ ახალი კერა რა ფასობზეა გავრცელებული ზუსტ ინფორმაციას სამაშველო სამსახური ამ დროისთვის არ ფლობს. რეალურად რა ხდება პარკის ტერიტორიაზე ჩვენთვის უცნობია. ჩვენ გვაქვს მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც მინისტრმა გაავრცელა მისი თქმით, უნიკალურ ნარგავებს, რომელიც პარკის ტერიტორიაზეა და ასევე ცხოველებს, რომლებიც პარკის ტერიტორიაზე ბინადრობენ, საფრთხე არ ემუქრება. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში მადონა ბატიაშვილი საუბრობდა ვაშლოვანის ნარძალს, ჩვენ მომდევნო გამოშვებებშიც საუბრობდებით.